ძელ ვადიან მოკლე პროცენტიას ესხებს. რას ვითხოვთ ამდაის? არ მინდა ბატონო მქონდეს ვინმე სვალი. ხო ხართ ადამიანები კაცო? მომცეს ესხი და ვიშრობებ და გავისტუმრებ. დაზარალებულების და მათი ესხების გაცნობის გარეშე როგორ ახერხებ რომ კომისია მუშაობს და რაღაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. თუ ეს არ მოხდა ადგილობრივ არჩევნებამდე, ესე იგი ეს იმას ნიშნავს რომ 16 ივნისიდან 1500 ოჯახს, რომელიც ამ წუთში განისაზღვრება საქართველოში ამ ნიშნით, ესე იგი ყველას გამოყრა გემუქრება.